Ձերաստան ճանի դեպուտատովի կանդիդատի Մարտին Գուրամուդիշարի հասարակոտ գամոյցային շտաբիս ուսուցիչը Մարտոնի դեպուտատես դա Մարտոնի ծինաս դեպի դաշտորի գերոնեվա Մարտոնի Գոչա Բոկուչավա ինֆորմացիաս ուղացնեմ ძალიან მიხარია რომ ხორში ვარ მე მინდა რომ რადგანაც თქვენ დღეს მოახერხეთ ჩვენთან გამოსვლა მიუხედავად იმისა რომ შეხვედრებზე ნუ გახვალთ ნუ შეხვდებით რაღაცა მაგრამ მაინც მიუხედავად ამისა მოყვებით დღეს შეხვედრაზე ახლა ვიცი დასაკეთებენ და ვის რას უკეთებენ ვიცი ხედავ და ადამიანო თავში ასე გამოხატოს საშიში არა საშიში ამ ახალგაზრდა გადის ტოვებს თავის ცოტელს თავის ქალაქს იმიტომ რომ ვერ პოულობ სამუშაო ადგილს არამედ ჩვენ როდესაც მოვალთ ხელისუფლებაში აუცილებლად უნდა მოხდეს აღდგენა იმ ფაბრიკების იქნება საწარმოების შესწავლა სად რისი აღდგენა შეიძლება ნაციონალურ მოძრაობიდან დადიან ჩაგვაწერენ თქვენ თქვენი სახელი და გვარიო 9 წლის განმავლობაში ვინ უშლიდა ამ ხალხს რომ ჩაეწერა და აღერიცხათ ეს ხალხი და დაესაჩმებინათ ნაციონალურმა მოძრაობამ თქვა ჯანმრთელობის დაწყება ყველა მესამესო ჩვენ ვამბობთ ქართული ოცნება დაზღვევა ყველას ჩვენ გვაბრალებენ იმას რომ წარმოვადგენ თვითონ და რუსულ ძალას აი აქ კი არის ჩამონათვალი ნაციონალური მოძრაობის მიერ 2003 წლიდან გასხვისებული კომპანიები ყოველ სოფელში იყოს სრულყოფილი 12 წლიანი სკოლა რომ იყოს ყველა სოფელში რაღაც დასაქმების პუნქტები, სადაც მოსახლეობა იქნება დასაქმებული, იყოს საბავშვო ბაღი, იყოს სამედიცინო ამბულატორია. ვიცები, ისია თუ ასე ისეთნაირად იყიდება, რომ ადგილობრივი მაცხოვრებელი მას ვერ ამუშავებს, იმიტომ რომ მალე ისეთნაირად წარიმართება სიტუაცია, რომ თქვენ სოფელში, თქვენსევე ტყეში ვერ წლიანი პროცენტო ან დაბალ პროცენტიანი სესხი რა თქვენ უკეთესად ვერ მოუვლით თქვენს მიწას და თქვენ უკეთესად ვერ შექმნით აქ ფერმერულ მეურნეობას ხორს ახალი შეძენილი რამდენი ტრაქტორი ყავს არცეთი აყავები როგორ და არ წამოდიო იქ ოფისიო გამოწერე ოფიცარიო და მე შემოვალო და დაგეხდავ ახლა 3 მეტრის გული და წასულიყავი ასე ნათი ამ ხორს აგიტა